Ზუგდიდში დღეს ვლაქერნას ღვთისმშობლის კვართის დიდების დღესასწაული აღნიშნეს. ღვთისმშობლის კვართი დადიანების სასახლის მუზეუმიდან ჯერ ვლაქერნას ღვთისმშობლის ტაძარში, შემდეგ კი ივერიის ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის საკათედრო მშენებარე ტაძარში გადააბრძანეს. იქ კვართი საღამომდე დარჩება. დღის ბოლოს კი მას ისევ მუზეუმში გადააბრძანებენ. დღესასწაულზე ზუგდიდში მრევლი საქართველოს სხვადასხვა რაიონიდან ჩავიდა. განსაკუთრებით სასიამოვნოა და გასახარია ყველა ზუგდიდელისათვის, რამე თუ ღვთისმშობლობით სწორედ ზუგდიდში მზადდება დედა ღვთისმშობლის კვართი. ეს არის ძალიან დიდი დღესასწაული და მინდა რომ ღვთისმშობლის კვართი ფარავდეს მთელ საქართველოს და მშვიდობა და სიყვარული მოიტანოს ყველა სულოცავს.